არ მჯერა რომ ასეთი გამოცოცხლებული სახე დაუდეფექტო ცხვირი მაქვს არასქროლად. მოგიყვებით სად და როგორ გავლამაზდი. კი ამისათვის თელავში წავედი. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი უსაფრთხოება პრეპარატების ხარისხი და თბილი გარემოა. ამ მხრივ კი ჩემს ექიმთან თავს ძალიან მშვიდად ვგრძნობდი. პრეპარატები, რა თქმა უნდა, პაციენტის თვალწინ უნდა გაიხსნას და ჩვენც დავიწყეთ. უნდა ამოგვევსო, ჩავარდნა და გაგვესწორებინა ცხვირი. გეტყვით, რომ ჩემს მრავალჯერ დარტყმულ და ნაოპერაციებ ცხვირზე ფილერის გაკეთება გარკვეულ რისკებთან იყო დაკავშირებული, ამიტომ ცხვირზე მუშაობის დროს ექიმს გამზადებული უნდა ჰქონდეს ჰიალურონიდაზა, ანუ დამშლელი პრეპარატი, რათა სისხლძარღვში მოხვედრის შემთხვევაში გართულებები მაშინვე აღმოიფხვრას. გვანცასთან რამოდენიმე კრიტიკული საათი კაბინეტში გავჩერდი და ერთად ვაკვირდებოდით ცხვირს. გავიკეთე ასევე ბიორევიტალიზაციაც და ძალიან მსუბუქად ჩემი გენეტიკურად გამოკვეთილი ცხვირტუჩის ნაოჭის ბლანშირებაც. გვანცას კოორდინატებს აღწერაში დაგიტოვებთ და გეტყვით, რომ ცხვირზე მუშაობის დროს აუცილებლად პროფესიონალი და სამედიცინო განათლების მქონე სპეციალისტი შეარჩიეთ.